გიძინა ივანიშვილმა და მისმა პოლიტიკურმა პარტნიორებმა დღეს ოფიციალურად დააფუძნეს კოალიცია ქართული ოცნება. დააფუძნებას ახლდა 12 პუნქტიანი დეკლარაციის წარდგენაც. დიალოგში ვესაუბრებით დავით უსუფაშვილს, კოალიციის პოლიტიკური საბჭოს წევრს. ვანახრებთ დიალოგს, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარია დავით უსუფაშვილი, პოლიტიკური კოალიციის ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი. დღეს ქართული ოცნება დაფუძნდა როგორც პოლიტიკური კოალიცია, ის პარტნიორობა, რაც გამოცხადებული იყო გასული წლის ოქტომბრიდან, შეიძლება ითქვა, ჩამოყალიბდა ფორმალურად და პარტიულ დონეზე ის იღებს ასეთ სახეს: საკუთრივ ქართული ოცნება, რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები და ეროვნული ფორუმი. გარდა ამ პოლიტიკური ორგანიზაციებისა, როგორც ჩანს და ეს როგორც ჩანს მინდა ვაქციო კითხვათ ჩვენ სტუმართან, ბატონ დავით უსუფაშვილთან, აქ შედიან ადამიანები პიროვნულადაც, ასეა და არაპარტიულად. ბატონო, მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს თანამაყურებელს. დიახ, დღეს მოხდა მნიშვნელოვანი მოვლენა ქართული ოცნების კოალიციის დაფუძნებით. სუბიექტები სწორიძანდებით, არიან ბიძინა ივანიშვილის ფორმირების პროცესში ყოფი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, რესპუბლიკური პარტია თავისუფალი დემოკრატები, ეროვნული ფორუმი. ამასთანავე ეს არის პოლიტიკური კოალიცია, ეს არ არის იურიდიული წარმონაქმნი, ამიტომ პოლიტიკური კოალიცია ყოველთვის გულისხმობს მოქნილ მიდგომას სხვადასხვა საკითხებისადმი, მათ შორის სწორედ ამ თემაზეც. კოალიციაში მუშაობენ კონსერვატიული პარტიის, ხალხის პარტიის წარმომადგენლები, არ არის გამორიცხული სხვა კონკრეტული ადამიანების თუ ორგანიზებული ჯგუფების შემოერთება კოალიციასთან. რაც შეეხება უკვე ეს საარჩევნო სუბიექტად გარდაქმნის ეტაპს, რომელიც არჩევნების მოახლოების კვალობაზე მოხდება და საარჩევნო ბლოკად დაფუძნდება კოალიცია, იმ პერიოდისთვის უფრო სამართლებრივად გაიმართება ყველაფერი. პოლიტიკური კოალიცია გამოცხადდა იმ გეგმის შესაბამისად, რაც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს წრიდან მის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლისა. ამ გეგმის მიხედვით უახლოეს ერთ თვეში კოალიცია გახსნის თავის წარმომადგენლობებს, ოფისებს პრაქტიკულად ყველა რაიონში და ქალაქში საქართველოს მასშტაბით. და როგორც ბატონმა ბიძინამ დღეს ქართველ ხალხს მისცა პირობა ხელისუფლების დიდი სურვილის მიუხედავად, როგორც გაზაფხულს ვერ შეაჩერებენო მის მოსვლასო, ასევე პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების წინსვლას ვერ შეაჩერებენ. მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები არის, იცით, რომ მოქალაქეობის საკითხი გადაუწყვეტელია, იცით, რომ პროკურატურის, უბრალოდ კონტროლის პალატისში შექმნილი სპეციალური ორგანო მხოლოდ ამითაა დაკავებული, რომ შეუქმნას პრობლემები ზოგადად პოლიტიკურად აქტიურ მოქალაქეებს, მედია იმითაა დაკავებული, რომ სწორედ ამ კოალიციის განკითხება და ასე წარმოჩენა მოახერხო საზოგადოებისთვის. მაგრამ ჩვენ ეს ვიცით, ამ ყველაფერს უპირისპირებს ძალიან კაფიო და სერიოზულ გეგმას, მათ შორის მედია აქტიურობის თვალსაზრისით, მოსახლეობასთან ინფორმაციის მიტანის თვალსაზრისით. და უახლოეს თვეებში, მარტი, აპრილი, მაისი, ჩემი აზრით, იქნება დატვირთული პოლიტიკური თვეები. პოლიტიკური კოალიცია თავის ადგილს მიიტანს ყველა მოქალაქემდე. დღეს იცით, გამოქვეყნდა ჩვენ ის ადამფუძნებლო დეკლარაცია, რომელიც ძირითად პრინციპებს მოიცავს ჩვენი მომავალი პოლიტიკური საქმიანობის. ამ დოკუმენტს მოყვება უფრო კონკრეტული დარგობრივი პროექტები და ჩვენ საზოგადოებას პირდებით დემოკრატიულ საქართველოში კეთილდღეობას, იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც ძალიან ბევრ ჩვენ თანამოქალაქეს აწუხებს, და იმ საერთაშორისო ურთიერთობების დალაგებას, ევროატლანტიკური ინტეგრაციის დაჩქარებას, ნატოში გაწევრიანების დაჩქარებას, რაც ჩვენი აზრით საქართველოს უსაფრთხოებების და წინსვლის აუცილებელი წინაპირობაა. ერთი ტექნიკური კითხვა: ამიერიდან კოალიციის შიგნით, არ ვიცი, მაგრამ როდესაც იგი წარდგება საზოგადოების წინაშე, ის წარდგება, თქვათ, კოალიციის შიგნით პარტიული დასახელებების, თქვათ, მოშლით? ანუ თქვენ წარდგებით არა როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, არამედ როგორც კოალიციის წევრი. მე დღეს საგანგებოდ ასე წარგადგინეთ. ანუ კოალიცია ამიერიდან დღევანდელი დღიდან ხას უსვამს თავის, თქვათ, ჰომოგენურობას, იქ უკვე პარტიულ განსხვავებებს მნიშვნელოვანი აღარ არის. როცა ის საზოგადოების წინაშე გამოდის. საზოგადოებისთვის ამ ნაწილში მე მგონი ცხადია ყველაფერი, იმიტომ რომ პოლიტიკური კოალიცია როცა იქნება, მას აფუძნებენ პოლიტიკური პარტიები, ჩვენ არც ერთი პოლიტიკური პარტია არ გაგვიუქმებია პირიქით, იქნება ახალი და სერიოზული პოლიტიკური ძალა ბიძინა ივანიშვილის თაოსნობით. ამიტომ ცხადია, რომ რესპუბლიკური პარტია რჩება, მეც ვრჩები რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარედ, პარტიული ცხოვრება მიდის ჩვეულ კალაპოტში, მაგრამ ჩვენი რესურსის, ჩვენი დრო, ჩვენი ენერგიის ვიტყოდი 80-90% დღეიდან მოხმარდება, თუმცა ბოლო თვეებში ისედაც ასე იყო, სწორედ კოალიციურ საქმიანობას და უმრავლეს შემთხვევაში
ჩვენ სწორედ კოალიციის სახელითვის აურებთ, კოალიციას წარმოადგენთ და ამ პოლიტიკური ერთობის წარმატებისთვის ვიზრუნებთ და გავაგრძელებთ ამ ბრძოლას. 22-11 ეს არის უფასო ტექსტური შეტყობინების ნომერი, შეგიძლიათ ამ ნომერზე 22-11-ზე გამოგზავნოთ კითხვები ჩვენ სტუმართან, მე დავსვამ მათ ჩვენს ეთერში. თქვენს დეკლარაციაში, რომელიც დღეს ახლდა კოალიციის წარდგენას და შემდეგ გამოქვეყნდა კიდეც სოციალურ ქსელებში, არის რამდენიმე პუნქტი, რომლებიც ვფიქრობ იმსახურებს იქცეს შეკითხვად. მაგალითად, თქვენ სთავაზობთ მოქალაქეებს, როცა წარუდგენთ თქვენ თავს, სთავაზობთ არჩევანს, ალტერნატივას, იქ და მრავალი წყვილია ჩამოთვლილი და ერთ-ერთი არის არჩევანი ევროატლანტიკური ინტეგრაციასა და საერთაშორისო იზოლაციას შორის. საიდან დგება ეს არჩევანი? საიდან ეს ალტერნატივა? ევროატლანტიკური ინტეგრაციის ვთქვათ ტულფარდი, რაღაცა სხვა არჩევანი? მე მგონი თუ თქვენ ხელისუფლების ოპონენტი ბრძანდებით და ბრძანდებით აუცილებლად ხელისუფლებას არ შეუთავაზებია საზოგადოებისათვის. რატო დგება? საიდან მოვიდა? იმიტომ რომ ხელისუფლების მოქმედებები საერთაშორისო იზოლაციის კერ მიყავს ქვეყანა? რა თქმა უნდა მიყავს. რა თქმა უნდა მიყავს. და 30-იან მოსობამასთან შეხვედრა საერთაშორისო იზოლაციის ნიშანია. 30-იან მოსობამასთან შეხვედრა სწორედ იყო ბოლო გაფრთხილება მიხეილ სააკაშვილისთვის ობამას მხრიდან, რომ მან არჩევნების ჩატარებით და არჩევნების გზით უნდა დატოვოს ხელისუფლება. ზუსტად ამას ნიშნავდა ეს შეხვედრა. ზუსტად ამას ნიშნავდა ის ფაქტი, რომ ობამამ საქართველოს თანამშრომლობაზე იცით? ობამამ საქართველოს მთავარი რეფორმების დადებითაც შეფასებინა. არა, უბრალოდ კითხვა მიჩნდება. არა, თქვენ რო გიჩნდებათ კითხვა, მე კიდე ხო პასუხი უნდა გაგცეთ, იმიტომ დამიძახეთ აქ. ობამამ 3 წლის განმავლობაში არ გამართა ოფიციალური შეხვედრა სტრატეგიულ პარტნიორად გამოცხადებული ქვეყნის საქართველოს პრეზიდენტთან. ეს იყო სწორედ იმის მიმანიშნებელი და ყველაზე მკაფიო დემონსტრირება, რომ მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა მოახერხეს ფცხადია ფცხალებში მოახერხეს ის, რომ თავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის პრეზიდენტი 3 წლის განმავლობაში მას არ ხვდებოდა. და ახლა როდესაც შეხვდა, თავარი სათქმელი იყო ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებს საქართველოსთან მეგობრობას, ქართველ ხალხთან მეგობრობას და ამიტომ ქართველი ხალხის თავისუფალი არჩევანით უნდა გადაწყდეს მომავალი ხელისუფლების ბედი, რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, მან უნდა დატოვოს ქვეყნის ხელმძღვანელის პოსტი, ისე როგორც ამას საქართველოს კონსტიტუცია ითხოვს და ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ ამ შემთხვევაში და ამ პირობით გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას, მათ შორის ნატოში ინტეგრირების პროცესში და ბევრ სხვა მიმართულებით. ამიტომ აქ ყველაფერი ცხადზე ცხადია, სწორედ საქართველოს ნატოში ინტეგრაციას, ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ევროკავშირთან დაახლოებას, შელახული საერთაშორისო პრესტიჟის აღდგენას სჭირდება ხელისუფლების შეცვლა. შელახვას რაზე ატყობთ? შელახვას ვატყობთ ყველგან და ყველაფერში. იმაში, რომ არ დარჩა არცერთი მეგობარი ქვეყანა მსოფლიოში, საქართველოს მეგობარი ქვეყანა მსოფლიოში, რომლის წარმომადგენლები, საგარეო საქმეთა მინისტრები, პარლამენტის წევრები, სხვა ოფიციალური წარმომადგენლები, რომლებიც ჩამოდიან და ხვდებიან ჩვენს ოპოზიციას. ეს ჩვეულებრივი ამბავია. ერთი წამით. რა არის ჩვეულებრივი ამბავი? როცა ხვდებიან და გვეუბნებიან, რომ ოპოზიციასთან შეხვედრებია ჩვეულებრივი ამბავი? შეხვედრაზე უსვამ მე ახლა თუ სხვა რამეს გეუბნებით? ჯერ სხვა რამე არ გითქვამთ. თუ არ დამასწრით ვერც გეტყვით. როგორ არ გაცდით? ამ შეხვედრებზე ყველა გვეუბნება ერთი და იგივე რამეს. თუ საქართველოსში არ შეიცვალა ის დამკვიდრებული პოლიტიკური სისტემა, ადამიანის უფლებების შეზღუდვა ყოველი ფეხის ნაბიჯზე, მედიის ჯიბეში ჩადება, არამხოლოდ იმ არხის, რომელსაც ახლა ჩვენ მსხედავთ, არამედ კერძო მედიებისაც. თუ ეს არ შეიცვალა, თუ სასამართლო არ გათავისუფლდა პოლიტიკური დიქტატისგან, მაშინ საქართველოს ელის იზოლაცია. ამას გვეუბნება ჩვენ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის, ყველა მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლები, სამი წარმომადგენელი დაასახელეთ კონკრეტულად, ვინც ეს თქვა? ყველა. სამი კი არა, ყველა. ყველა ეს არის უზოგადესი და ძალიან დიდი მოწვევა. ესტონეთის საპარლამენტო დელეგაცია, მაგალითად, ორი კვირის წინ იყო საქართველოში. მას ხელმძღვანელობდა ესტონეთის პარლამენტის თავმჯდომარე. მასში შედიოდნენ ესტონეთის პარლამენტის ყველა ფრაქციის წარმომადგენლები. ეს ხო მათი ერთსულოვანი პოზიცია? მათი ერთსულოვანი პოზიცია იყო ის, რომ საქართველოში თუ არ შეიცვალა ვითარება სასამართლოსთან დაკავშირებით, მედიასთან დაკავშირებით, თვითმართველობასთან დაკავშირებით, სახელისუფლებო
სტრუქტურებთან დაკავშირებით და თუ საქართველოს საბოლოოდ და მართლა არ აირჩია ევროპული ორიენტაცია შინაარსით და არასიტყვებით, მაშინ საქართველოს ელის ძალიან ძიმე განსაცდელი წინ. რა საკმაყოფილია? რა სახით? საერთაშორისო მხარდაჭერის შემცირებით, რაც უდრის საქართველოს დიდ უბედურებას ეკონომიკურს და არა მხოლოდ ეკონომიკურს. ისინი საქართველოს ყავდა და ჯერ კიდევ არის შანსი, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სერიოზული პარტნიორები და მხარდამჭერები. იმისთვის, რომ გაუკლავდეთ საფრთხეს ჩრდილოეთიდან და გაუკლავდეთ ჩვენს შიდა პრობლემებს, ეკონომიკურს და სოციალურს. ამ გზაზე, აი ამის მისაღწევად, სწორედ რომ აუცილებელია უახლოეს არჩევნებში, ესაა საპარლამენტო არჩევნები. ამ არჩევნებში ქართველი ხალხისთვის იმ საშუალების მიცემა, იმ უფლების მიცემა, რომ მათ გააკეთონ თავისუფალი არჩევანი. ესა ისეთი კონსენსუსი, რომ სახელისუფლებო არხების საპროპაგანდო მანქანის გარდა ამ თემას უბრალოდ აღარავინ აღარ დამატებს. პოლიტიკაში მშობა შედეგებს ფაქტებს, ისაც ყოველთვის ცნობილია, რასაც თქვენ ძანებთ. მე არ ვიტყვი, რომ ეს არის კულუარული ცხადი, ეს არ არის კულუარული მოლაპარაკება, ეს არის შეხვედრები დელეგაციებთან, რომელიც აფიშირება შეიძლება ყოველ სიტყვისა არ ხდებოდეს. და დიდი მადლობა, რომ თქვენს გაამხილეთ რაღაცა ნაწილი, ხო? არ ხდება ყოველ სიტყვისა. ისტონეთის საპარლამენტო დელეგაცია ეს უკვე კონკრეტიკაა და კარგია, რომ ამას. რა თქმა უნდა, მე შემიძლია მეტი გითხრა. მაგრამ როცა მეტიც საინტერესოა, სხვა თემებსაც მინდა ხო და მოასწრო. მაგრამ როცა ვლაპარაკობთ მაგალითად, შეიძლება ვიღაცის ეს იყოს ძალიან მოკრძალებული მიღწევა თუ შედეგი, მაგრამ შედეგი არის. ეს არის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკების დაწყება ევროპის კავშირთან, რაც ძნელია ჩათვალო ევროინტეგრაციისკენ დაბრკოლებად, ხო? ასევე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შეთავაზება შეერთებული შტატების სამხედრო თანამშრომლობის გაღრმავება. აგერ ეხა ჩამოდის თავდაცვისტის მოადგილე შეერთებული შტატების, რომელიც ილაპარაკებს სამხედრო თანამშრომლობის გაღრმავებას. ვისაც ხდებით? რეფორმების აღიარება. ყველას ვისაც ხდებით? საქართველოს დასახვა მოდელად, რეფორმების მოდელად რეგიონში შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიერ, აი ეს ფაქტები როცა გაქვთ, ცოტა ჭირს. გააჩნიათ, შეიძლება გიჭირთ ამის დაჯერება. დაიჯერო, რომ ეს არის წინაპირობა საერთაშორისო იზოლაციის. არ ამგონია რომ თქვენ ეს გიჭირდეთ. ამის გაგება, იმიტომ რომ კვალიფიციური მძანდებით პაცშორის ამ სფეროში და ძალიან კარგად იცით სინამდვილეში რა ხდება. სინამდვილეში ხდება ის, რომ სწორედ ჩვენ, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების წარმომადგენლები, მანამდე რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლის სტატუსით, სწორედ ჩვენ ვთხოვთ ყველას, ამ საერთაშორისო ასპარეზზე, რომელზეც თქვენ აკეთებთ აქცენტს, რომ სააკაშვილის და მისი რეჟიმის უგუნურობის და პრობლემების გამო არ დასაჯონ საქართველო, არ დაისაჯოს ქვეყანა. ჩვენ ამავე განცხადებით, ამავე მესიჯს უგზავნით ჩიკაგოს სამიტს, რომელიც გამართება ნატოს სამიტს ჩიკაგოში. ზუსტად ამავეს თქვით ევროპარლამენტის დელეგაციებს და ჩვენ იქაც ხვდებით, აქაც ხვდებით, რომ სააკაშვილის უგუნურობის და მისი მართველი გუნდის პრობლემების გამო არ დასაჯონ ქვეყანა და არ შეამცირონ, არ შეასუსტონ აი ამ მოკლე პერიოდში არჩევნებამდე არანაირი დახმარება და არანაირი პროცესი. ამასობაში ჩვენ თანხმდებით ყველა საერთაშორისო საზოგადოებას, ოპოზიციას და მე მგონი თქვენი და შესაძლოა თქვენი თანამოაზრეების გარდა ყველა მარტივად ხედავს ამ ყველაფერს, რომ თუ ამ არჩევნებში თუ ამ არჩევნებში არ მოხდა სერიოზული ცვლილება, მაშინ სწორედ რომ არჩევანია საერთაშორისო იზოლაციასა, დიდ უბედურებასა და მეორე მხრივ არჩევანის და შეცვლის შემთხვევაში იმ ინტეგრაციული პროცესების გაგრძელებას შორის. ეს არის ძალიან კაფე ამბავი. ბატონო, თქვენ დეკლარაციასო დაუბრუნდეთ. დაუბრუნდეთ. აქ არის ერთი ასეთი პუნქტი. რომ თანამედროვე სახელმწიფო დამკვირვებისათვის აუცილებელია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ქართველი ხალხის გამარჯვება პოლიტიკურად და მორალურად გაკოტრებულ მართველ რეჟიმზე. პრინციპში აი ამ ფრაზის გარკვეული წარამძღვრობით განმარტება ჩვენ უკვე მოისმენთ თქვენ დღევანდელ საუბარში, მაგრამ მე მინდა გკითხოთ, როდის გაკოტრდა ეს რეჟიმი პოლიტიკურად და მორალურად თქვენს თვალში? რამ დაბადა ეს სიტყვა? პოლიტიკურად და მორალურად გაკოტრება სამწუხაროდ მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო 2004 წლის თებერვალში. იმ კონსტიტუციური ცვლილებების განხორციელებით, რომელთაც 10 წელს რეჟიმი უზარმაზია. შეიძლება დავასრულო? შეიძლება დავასრულო? ერთ წამდავსაც შემოგაშვა. ხო, შეიძლება კითხვაზე გიპასუხო. 2004-დან შეიძლება დავასრულო? მე მინდა კითხო. 2010-ში იყო გაკოტრებული? 2004 წლის თებერვლიდან სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო
გაკოტრებისკენ სვლა. Სხვა ამბავია, ვინ როდის დაინახა ეს ყველაფერი. Თქვენ ახლაც ვერ ხედავთ ეს თქვენი უფლებაა, შეგიძლიათ არც არასოდეს დაიჯეროთ ეს ამბავი. Მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა პოლიტიკურად გაკოტრება, ჩემი აზრით, დაასრულა 2007-2008 წელს. ძალიან ბევრი მიმართულებით. 2010-ში თქვენ იპოლიტ წარჩევნები ადგილობრივი თვითმმართველობის ბატონ დავით. გაკოტრებული ხელისუფლების ჩატარებულ ძალადობრივ არჩევნებში 2008 წლის იანვარში 2008 წლის როგორ ჯერ გაკოტრდა, მერე აღარ გაკოტრდა, თუ როგორ? 2007-8 წელში გაკოტრდა? 2010-ში გაკოტრებული. 2007-8 წელში გაკოტრდა? როგორ მოხდა ისე რომ გაკოტრებულმა და ხალხის თვალში არჩევნები მოიგო ისე რომ? უსინდისო ბატონ მალასანი მიულოცა, ანასანიას აღიულოცა. აღიარა მარცხი. ვისთან? ავტორიტარულ დიქტატორულ რეჟიმთან, რომელმაც უსინდისო ჟურნალისტების, უსინდისო გუბერნატორების, უსინდისო პოლიციელების, უსინდისო პროკურორების, უსინდისო კუდელების და სოდელების მთელი არმიის ჩართვით მოახერხეს ქართული საზოგადოების სერიოზული ნაწილის შეშინება, მეორე ნაწილისთვის დაპირებების მიცემა, რომ მათ შვილებს და შვილიშვილებს სწორედ ციხეებიდან გამოუშვებდნენ და იმ ნარკოტიკების პრობლემებს მოუგვარებდნენ. შემდეგ სხვა ნაწილის ნაცვლად ოქმებში ხმების დაწერა. ეს მოახერხეს, ეს სწორედ გაკოტრებაზე მეტყველებს. ამ გაკოტრების ერთ-ერთი გვირგვინი და არა ერთადერთი და უკანასკნელი. აგერ იყო გასული წლის დეკემბრის ბოლოს. აი ცნობილი კანონის მიღება, რომელიც ყელში გაეჭირება ამ ხელისუფლებას. იმ კანონის მიღება, რომელთაც აკრძალეს ზოგადად პოლიტიკური აქტიურობა ამ ქვეყანაში. ამ ხელისუფლების გაკოტრებაზე მეტყველებს ის ამბავი. და ჩვენ ორ-სამ დღეში გვექნება ამაზე სერიოზული საუბარი სერიოზულ ხალხთან. ამაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ ოფისის საქირავებლად რომ მიდის ქართული ოცნების წარმომადგენელი რომელიმე რაიონში და კაცი, რომელიც აქირავებს ოფისს და ხელს მოგვიწერს ხელშეკრულებაზე და მეორე დილით მოდის გაფიტრებული, აკანკალებული და გვეუბნება ისეთი რამი დაემუქნნენ, რომ იძულებული ამაზე უარი თქვას. თქვენთვის ეს უმნიშვნელოა, ვიცი. თქვენ ეს არ ჯერათ ესეც ვიცი. Ну да, и ჩვენ იმის ცოდნას რის წასაც წარმოდგენა არ გაქვთ, ხო? მე არ მაქვს წარმოდგენა? ხო, თქვენ წარმოდგენა გაქვთ, მე რა ვიცი და რა ზუსტად, ხო? მოდი აქედან დავიწყო. მე თანხმებით, რომ ასეთი ფაქტები არის? მე არ ვიჩემებ თქვენ მითხარ. მე მესმის ეს პირველად, მაგრამ თქვენ ხვალ გამომყვებით ბატონ დავით პაიჭაძეო. გამომყვებით იმ ადგილზე, კამერით, არის კამერები გვაქვს. გამომყვებით იმ ადგილზე, სადაც ეს ფაქტი მოხდა. ჩაც ერთი მხალს და გაუშვებთ ეს. მე თქვენ წინაშე ტესტს არ ვაბარებ. ტესტი რა შუაშია? მე თქვენ გელაპარაკებით კოალიცია გამომყვებით ამ ადგილზე და ამ ხალხის ჩაწერაზე და გაუშვებთ ამ ეთერში ამ ამბავს. გეკითხებით? თქვენ არ ეკითხებით იმ ადამიანს, ვინც უფლებამოსილი აქ რაღაცა გაუშვას რა. აბა ვინ არის უფლებამოსილი? რა, გასაგებია, გასაგებია. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მაგ დასარეკი. აი, იქაც დავრეკავ კიდე. ესე იგი, ბატონო. მე არ ვარ ტელევიზიის ხელმძღვანელი. მე გაცხადე ხარკონი ვარ. აქ რომ მოიყვანო ის კაცი? მოიყვანეთ. გაუშვებთ? ხვალგაცემ არ მაქვს. როდის გაგაცემ, როდის გაუშვებთ? რა ზე ვლაპარაკობთ ხა? არა, იმას გეუბნები, თქვენ ხო ამბობთ რომ რითი გაკოტრდაო? აი ამითი გაკოტრდა. დაასრულებს ავტორიტარულ მართველობას და პოლიტიკურ მისიას. ამას ამბობს ქართული ოცნება. ამ გაკოტრების ფაქტზე. რანაირად ლაპარაკობთ პოლიტიკურ მისიას? გაუშვებთ? როდესაც ბატონ დავით. ბატონი ივანიშვილის გამოჩენა. გაუშვებთ სწორედ მესიანისტური მოლოდინის გაგოვება. ამას გაუშვებთ ეთერში, რომელიც დაადასტურებს ამ ხელისუფლების მორალურ და პოლიტიკურ გაკოტრების ფაქტს. არავის კარნახი. მოვიყვანო ეთერში. მათ შორის არც თქვენი კარნახეთ არ უშვებს. კარნახი არა, გეკითხებით, გაუშვებთ თუ არა მეთქი. წინასწარ პირობებს არ ვაშვებ. წინასწარ რას ნიშნავს? საბა როგორ უნდა ვიცოდე რა არის? როგორ? საქმე უნდა ვიცოდე როგორ. მოგითხარი, აი გითხარით საქმე. კი ბატონო, ზანკა. ხელისუფლება, რომელიც კონკრეტულ ადამიანს არ აძლევს საკუთარი ქონების გაქირავების საშუალებას. ასეთი კაცი რომ მოგიყვანოთ აქ დასვათ აქ დალაპარაკებ. ის კაცი თუ მოინდომებს ლაპარაკს, ეს გაიგეთ ჯერ და მე მკითხე. მე იმ კაცთან რო არ გქონდეს ეს ნალაპარაკი, ჩვენ არ შემოხვალაზებდით საუბარი. ამიტომ ეს არის პოლიტიკური კოალიციის ქართული ოცნების მთავარი სათქმელი, ასე ხა თქვენ მეუბნებით? ჩემი სათქმელი არის, თქვენი სათქმელია. რომ მეკითხებით, რითი გაკოტრდაო და ჩემი სათქმელის გამოსახატად ჩვენ აქ არ ვიზიდებ ბატონო. ჩვენ შეგვიძლია რითი გაკოტრდა? ფაქტი მინდა მოგიყვანოთ. გაუშვებთ, მოვიყვანოთ შემდეგ გადაცემაში აი ამ საუბარს. კაი, გაუშვებ ხა. გაუშვებ? დაწყმებდით? როდის გადაცემა? ხუთშაბათს. ხუთშაბათს. ხო. ზეგ. გაუშვებ. შეპირდი. გავაგზავნოთ საუბარი.
Tu ara, ha, mitxari. Ah, tkoen iskatz da igoli, eta mega gauz. Aha, ekhla prokuratura ze obne baro, ah, iskatz erazit laparakomso, zahit kidexi asinetu. Ahi, David Paichadze, ahi, ahi, jurnalisti. Rato ondam kondes imkatziz da goli ebis pa. Da pikre bu, xart, ra xorz zahol, ta eseti politik, ita eseti laparak. Tkoen riti xart, xorz zahuli, tkoen tu gipi. Me politika xe aro, bato ondavit. Bato Քարտուլի ոտցնեպա, դա ասրուլեպս ավտորիտավում մարդկովոված դա պոլիտիկուր մեսիանիս, ես այդ կոյնի գանցկատում։ Դա չագրուլ, կաց, դա գոլի է բար, հատո ունդա չիրդե բոտես, այրո, իկեզ նուրածուլ ապարակոց, դա Շեն բայս տկեն արգենդովոտ է թուբրավում։ Վիսա ակերտի պրոցենտի։ Կեն արջոնեմշի, դա մոգ էվոտ, արգագի մարջույատ։ Հաս մելապարակ էս, շեն արջոնեմշի համարջույատ։ Մե պոլիտիկա շի արոար, բատոն դավիտ։ Ժուրնալիս Այմ ադամիաս հոմել ձխելի սուպլև ասետ գեշի ագդեպս, դա իխոլի եպ տականները մոլաշիով, ես պոլիտիկորի կոալիցիազ գելապարակեմի, ամարջանևշի ամարջովիս ավությունովազ գելապարակեմի, ամ խելի սուպլևիս գակոտրե� Իմիր գոմը բիշ եսախեր, պրոմլովիտ չամուկ ալի բեպուլիա ամտեք չի դա, մինդարոր ավից, կարգի իկնեմա թո ամազը մեկի արը, սազգոդերբա մի իղես, կասագեր պասվա, ես հետ ծրուլման ռաղաց է ապշի, լապարակշի, լապարակշի, Արգեցգին ունտաց էրդի ադամիանից պետի, հասակորվալի միշոլովանիա, մագրան, առանակալ է միշոլովանիա, սիցխադ է տկոյնի պոստի էպիս, հով, ռոտցատ տկոյն ամով, դա տկոյն արգայիգի ատմարով, մեկին մեղութխետ Կոլիցի ացխադեպց ումիս դա ասրուլեպս ավտորիտարով մարդողուբած դա պոլիտիկուր մեսիանիզմս սակարթոյլոշի, խո, իս պոլիտիկուր ձալեպի, ռոմլեպից բատոն իվանիշույլիս, դա պիգուրեպի, ռոմլեպցարյան Դա ամերդ ադամիանս դավուկավշեր դա ձալիան դետի մոլոդիներպ, մա չորիս, մոլոդինիք էր արձ մենա պոլիտիկոր գուալիցի իշիգնիտ, ռոմ դկեն շեցրույթ հելի սուպլեպաս, հար իսես թուարա մեսիանիզմի, դա մեսիանիստորի Ձալիան նիշտոլովանիա, ձալիան սերիոզուլիա, լիդերիս պակտորի, մագրամ չվեն ռեսպուբլիկ էլեպսած, դա իրվելիքշի տավատ բիծին այվան իշուլս, ձալիան կարգվատ գեսմիս, կանսխովեպա, լիդերսա, դա Մեսիաս շորիս, Հոտեսաց էրտի կացի, աշինդելի ծեկաս պիրուելիմ դիվանի, դա գիտեզևից սխական գենսեք էվի դա սխո ադամիանևի, ես են իղունեն խայլապրիս գադամցխոտին դա գամսազուրելի։ Ման դա ամկ իդրա ես ամբավի սակարթուելոշի Պրեզիդենտիս ինիցիատիվիտ վիսրի ալեպ տախլա մեստի աշի, պրեզիդենտի, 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 Միխել Սահակաշվիլի, ռոմլիս գարեշ է, թուրմեց, արմողդ գենելի ամկողնիս արսեպովա, այս Թյտ մարդուելով աս, ռոմելից նիշնելով անց իլատ մողագարև, սան պրոբլեմ աստը իմ սոպելց դա ռայոնս, պրեզիդենտևի դա մեսի էվիկյան մողգարև են իմ սաղոպած խորովը պրոբլեմևց, մա թեքնեմ բա թիմի սաշուել, բա �
მაგრამ რამოლოდინებიც უკავშირდება ბატონ ივანიშვილს, ეს შეიძლება სრულად განსხვავებული. თქვენ მე არ ვიცი რამოლოდინი გაკავშირებთ ივანიშვილთან, ეს თქვენი საქმეა. მე რამოლოდინებს ბატონ. აბა დამაკვირდით კარგად და გეუბნებით. თქვენ სხვა არ ხართ, თქვენ მისი პოლიტიკური კოალიციის წევრი. მე არა, აბა ვისე მოლოდინებს აკვირდებით, მითხარით? თქვენ გარდა ხალხი აღარ არის. არა, ხოლმე მითხარით, ანუ ხალხის? ხო. რამოლოდინები აქვს ხალხს? ხალხის მოლოდინია, რომ ამ ქვეყანაში დიახაც დიქტატურისგან გემხრობათ. ის გემხრობათ როგორც პოტენციურ ხსნელს. თქვენ არა, წეღან მეუბნებოდით, რომ მე არ ვიცი, რა ვიცი და რა არ ვიცი, არ ვიციო, მაგრამ ესე იგი ქართველი ხალხის განწყობა თქვენ იცით. ამას ელოდება. არა, არა. მე გეუბნებით. განგიმარტავთ უკაცრად. არა, მე ხა განგიმარტავ. მე განგიმარტავ თუ შეიძლება. მე განგიმარტავ ხარდაჭერას და ლოიალობას ბატონ ივანიშვილისადმი. აუ ცი საზოგადოების გამოხატვის გამოხატვის ის რასელის. საკაშვილი არ ვლაპარაკო. აუ ვიზა ლაპარაკო. ივანიშვილზე. მაშინ მაცადეთ რო გიპასუხოთ. გიკითხოთ რა თუ არ დაგისვით, თქვენ ძალიან პასუხოთ. მე უბნებით. რას ელოდება ხალხი ივანიშვილისგან? მე გეუბნებით. ივანიშვილისგან ხალხი ელოდება პირველი უსამართლობის დასრულებას. სასამართლოს დამოუკიდებლობას. საბიუჯეტო სახსრებით კერძო ცხოვრების მოწყობას კი არა. და ამერიკაში რო იყო ობამასთან შეხვედრისას, იქნებ დაინტერესდეთ, რამდენი კაცი ყავდა და ის ხალხი მერე სად სეირნობდა თელს ამერიკაში შეხოთაშორის. საბიუჯეტო სახსრებით, აი კონკრეტული გაჭირვებული და ამ უბედურებაში ჩავარდნილი ადამიანების პრობლემების მოგვარებას პირდება ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი პირდება იმას და ამას ელის ქართული საზოგადოება ის ხალხი ვინც მხარს უჭერს მას, რომ საქართველოში დასრულდება აი ეს უბედურება. როდესაც ქვეყანა დაყოფილია ორ ნაწილად და უჭერ ხარს ნაციონალურ მოძრაობას, მაშინ ივანიშვილმა თქვა დავით. ეს მისი ნათქვამია. უპრინციპო შუა უნდა გაიგო. უპრინციპო ადამიანები. ორი უნდა დარჩეს. მონა ადამიანები. მოღალატე ადამიანები, რომლებსაც ერთადერთი რამე ამოძრავებთ, რომ როგორმე თავზე მოთქონდეთ ამოწეულის პროფესიაში, მარტო არა არამხოლოდ პოლიტიკაში. ამ ადამიანებს გუნდრუკი უკმიო და ვთქვათ რომ რა კარგები არიან ეს ხალხი? ანუ ჟურნალისტი რომელიც დაგებული იქნა სხვანაირად ბატონ დავით. შენს მიერ როგორც ბოდიში თქვენს მიერ როგორც სხვანაირად. ლაპარაკი იყო იმაზე. აბარაზე იყო? იქაც ინტერვიუშიც ასე მახსოვს. აბა აბა რა გაიხსენეთ? ლაპარაკი იყო რომ პოლიტიკურ სპექტში უნდა დარჩეს ორი ძირითადი მოთამაშე, ის და ხელისუფლება. ამის მიღმა, ამის მიღმა არ ვიცი. თქვენთან ერთად ეს ინტერვიუ დეტალურად გავარჩიე ერთხელ აქ გადაცემაში. გნებავ და უბრუნდეთ იმ ინტერვიუს. ამოიღეთ ეს თქვენი ცნობილი ციტატები და გავიარეთ. შუა უნდა გაიკეთოს განმარტება მაქვს. შუას თავიც ახლა და ბოლოს მე. განმარტება იყო თავშიც და ბოლოსშიც. ბიძინა ივანიშვილი ამბობდა და ამბობს და სრულად ვეთანხმები ამაში. ადამიანები, რომლებსაც არ გააჩნიათ მორალური პრინციპები. ადამიანები, რომლებიც შეიძლება აი კარიერა დაუბერავს ხოლმე და კარიერა მორალური პრინციპები მისი მიხედვით ხო ვერ მეტყვი. და იმ თქვა რომ მე გავსაზღვრე ამასო, ქართველმა ხალხმა არჩევნებზე უნდა გადაწყვიტოს ეს ერთი კარგი ციტატა დეკლარაციიდან. ერთი მხოლოდ? იქ 12 კარგი ციტატა. მე ერთ აქამდე ხო წავიკითხე კარგები და ეხა წავიკითხე უკეთეს, ხო? კოალიცია ხელს შეუწყობს საქართველოს მოქალაქეთა მრავალფეროვანი ერთობის, საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებას, რისთვისაც დაიცავს ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების უფლებებს და ხელს შეუწყობს სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში მათ ინტეგრებას. ეს არის გადასარევი სიტყვები, ორივე ხელი თუ ერთდება. მაგრამ არა, ძალიან კარგი სიტყვები, ირონიით არ ამბობ ამას, ეს არის მშვენიერი პრინციპია ჩამოყალიბა. ორივე ხელს წევ და მომხრევა. ეს დანარჩენ 11-თან პრობლემა გაქვთ კი ამაზე მინდა, ამაზე მინდა ვილაპარაკო, ხო? ამ პრინციპს იმაზეც მითხარი, მე 12 და რამდენს ეთახები, ხო? ეს პრინციპი რაც აქ წერია ძალიან უბრალოდ გახსენებს იმას, რომ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების უფლებების დაცვა და ხელშეწყობა ინტეგრებისთვის. ბატონ ბიძინას უყვარს ასავალ დასავალი. ის მათ უქებს სამოქალაქო პოზიციას და ეროვნულ პოზიციებს. უქებს, მოწონს და რა ვიცი, ახლა იზიარებს თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქებს ამ გაზეთს იმ პოზიციების გამო, რასაც ეს გაზეთი ავლენს. ის გაზეთი თქვენზე რას ეკითხებოდა ბიძინა ივანიშვილს, ეკია ცალკე საკითხია, მაგაზე ახლა არ ვლაპარაკობ. მაგრამ როდესაც კოალიცია ამას აცხადებს, მე მიჩნევა ეჭვი, სრულად საფუძვლიანი ეჭვი იმ ექვსგვერდიანი ინტერვიუდან გამომდინარე და ბიძინა ივანიშვილის მიერ ასავალ-დასავალის მიმართ გამოხატული ქებიდან გამომდინარე, რომ ან ის არის მართალი, როცა ასავალ-დასავალი მოგწონს, ან ეს მე ორივე სიმართლე ერთად ვერ იარსებებს. არა, მე რა პროცესსაც ვესწრებოდი, ეს არის აი ამ დეკლარაციის შედგენის პროცესი. და მე ვიცი ბიძინა ივანიშვილის მონაწილეობა და თანამონაწილეობა ორი კვირის წინ ესე იგი. მას ეს აზრი ჰქონდა. ამ დეკლარაციის შედგენის დროს და ეს ხდებოდა ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში. მე რასაც შევესწარი და რაც ვიცი შემიძლია გითხრათ,
რომ ეს და არა მხოლოდ ეს პუნქტი არის ბიძინა ივანიშვილის პირადი თანამონაწილეობით მეტი რომ არ თქვა შექმნილი პუნქტები და დოკუმენტი. ამასობაში მე პირადად ერთ რომელიმე სიტყვაში აქ ნათქვამში რომ მეპარებოდეს ეჭვი რომ ამ საკითხში ბიძინა ივანიშვილი არ არის გულწრფელი, ასე არ ფიქრობს. ეს არის რაღაცა ტიპის, რა ვიცი, პოლიტექნოლოგიური დოკუმენტი და ასე შემდეგ. მე პირადად არავითარ შემთხვევაში არ მოვაწერდი ხელს ამ დოკუმენტს. იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ასეთ დოკუმენტებს აქვს ძალიან სერიოზული დატვირთვა. სხვების განსხვავებით, რომლებმაც თავადაც მოაწერეს ხელი, მოგონი მონაწილეობდით იმის შედგენაში თუ კონსულში, ახლოს იყავით იმ პროცესებთან, 10 ნაბიჯი დემოკრატიისგან გეხსოვებათ. როგორ არა? ვახსოვთ. იმ 10 ნაბიჯიდან რამდენია გადადგმული მიხეილ სააკაშვილს და მის გუნდს. შეგვიძლია ესეც გავიაროთ თუ მოისურვებთ ისტორიულ რეალიტეტებს. ამიტომ ამ დოკუმენტში, ამ დოკუმენტის ხელმომწერი ბიძინა ივანიშვილის რაიმე ამ ტიპის ან ნებისმიერ სხვა სიტყვასთან თუ ფრაზასთან ეჭვი რომ ეპარებოდეს, მე არავითარ შემთხვევაში არ ვიქნებოდი ხელმომწერთა შორის. ის რაც აქ წერია და დღეს ეს ითქვა ჩვენს პრეზენტაციაზე, ეს არ არის ლოზუნგები, ესაა ჩვენი ვალდებულება, ესაა ჩვენი პასუხისგებლობა და ეს არის ჩვენი დანაპირები, რომ ეს ასე გაკეთდება. ეს აუცილებლად ასე იქნება. ჩვენ სინანულის გამოვთქვით დღეს დღევანდელ პრეზენტაციაზე, რომ გვიწევს ურთიერთობა არა წარმატებულ ხელისუფლებასთან, ანუ პაექრობა. როდესაც წარმატებულ ხელისუფლებას ეპაექრები, აქ ცოტა სხვა ენთუზიაზმია, სხვა მოლოდინებია და გვაქვს პრეტენზია, გვაქვს ამბიცია ვიყოთ კარგზე უკეთესი. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვეპაექრებით სწორედაც რომ მორალურად და პოლიტიკურად გაკოტრებულ ხელისუფლებას, რომლის ერთადერთი დასაყრდენი ეს არის ეს ასე ვთქვათ ცნობილი დუეტი, რეპრესიული მანქანა, პროპაგანდისტული მანქანა. ორივე ამ მანქანას ჩვენ დავამარცხებთ და სწორედ ამ დეკლარაციაში გაცხადებულ ყველა დაპირებას შევასრულებთ. რატო იცით? იმიტომ რომ ეს ჩემი გემოვნების საკითხია. იმიტომ რომ ამის გარეშე სახელმწიფო ვერ შედგება და ეს ჭირდება ამ ქვეყანას და მის თვითონ მოქალაქეს. ალბათ სწორია პოლიტიკური ტაქტიკის თვალსაზრისითაც ის, რომ კოალიციიდან კოალიციის წევრები თანაბრად უნდა გამოჩნდნენ, ხო? თუმცა მაგალითად თქვენი ლაპარაკი, თქვენი დისკურსი არის სრულიად განსხვავებული ბატონ ბიძინას იმ დისკურსისგან, რასაც ის ავლენდა სადასავთალ საუბრისას. ეს იყო მისი ყველაზე ვრცელი ბოლო საუბარი, ყველაზე სისტემური, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ერთი კითხვა მაქვს ინფორმაციული ხასიათის, ხო? ამაზე პასუხი შეიძლება თქვენ იცოდეთ და ამიტომ გეკითხებით. ბატონ ბიძინა აგრძელებს თუ იცით მურმან დუმბაძესთან მოლაპარაკებას, ან რაღაცა შეხვედრებს საუბარს? მოკლედ გას საკითხი იმისა, რომ დუმბაძე შეიძლება შეუერთდეს ქართულ ოცნებას თუ არა. მაშინ კითხვაზე თქვენისებართ პატარა კითხვით გიპასუხებთ, უბრალოდ რომ ვიცოდე თქვენ თავად სანამდე ხართ ინფორმირებული, რომ დრო არ დავკარგოთ ამ თემაზე. ბოლო განცხადებები თუ იცით, ჩემი განცხადება? მე ვიცი ბატონ დუმბაძის განცხადება, ვიცი რომ თქვენ მას უთხარით, რომ თუ არა ჩემი განცხადება თუ იცით. არ ვიცი. მე გეტყვით. აი, მაშინ გეტყვით. ვсё, დავიწყე. რესპუბლიკური პარტიის გვერდის ავლით შენ ვერ მოხვდები ქართულ ოცნებაში. გავიგე, ამ თემაზე. ამისი კით აღარ ვიცი. კარგით, რამოდენიმე დღეს წინ გამოქვეყნდა ჩემი განცხადება ამ თემაზე, სადაც მე დავადასტურე ის ამბავი, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება იყო ეს, რომ ვინაიდან მურმან დუმბაძე თავის დროზე რესპუბლიკური პარტიიდან გაირიცხა კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით, მან თქვა, რომ რესპუბლიკურ პარტიასთან შეთანხმების გარეშე და მათთან კონსულტაციის გარეშე მე ამ საკითხს არ და ვერ გადავწყვეტ. ეს იყო ელემენტარული პარტნიორული დამოკიდებულება, ეს არც რამე გასაოცარი და მოულოდნელი იყო. ამასობაში მე მქონდა ნურმან დუმბაძესთან შეხვედრა დაახლოებით 2.5 ორის წინ. ამ შეხვედრის შემდეგ ურმანმა თავისი გეზი გააგრძელა, თუმცა ბოლო განცხადებაში მე მასაც და ყველას მიმართე, რომ არის საკითხები, რომელზეც ჩვენ დიალოგისთვის მზად ვართ, მაგრამ ჩვენი მზაობა დიალოგისთვის და ჩვენი თმენის ვალდებულება პოლიტიკური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე არ არის უსაზღვრო და არის საკითხები და თემები, რომელთა თაობაზე მოთმენა ყურადღების არ მიქცევა, ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობის გამოვლენა, რასაც ჩვენ არ ვაპირებთ. ამიტომ მურმან დუმბაძისთვის კარები არ დახურულა, მაგრამ არც ასე ვთქვათ შემდგარა რაიმე შეთანხმება. აქ არის პრინციპული საკითხები, ეს უბრალოდ ცალკე მსჯელობას იმსახურებს, მე მგონი ის თემები. იმ თემებზე
პოზიციები შეჯერების შემთხვევაში ეს უკავშირდება რამასაც ბოლოს კითხვა და ასე სწორედ მაგას ურმა დუმბაძეს მე ვიცნობ არა ბოლო ერთი წელია მხოლოდ არამედ 15 წელია ბოლო ხანებში ცალკეულ საკითხებზე მისი პოზიციები იყო მიუღებელი და ამიტომაც მივიღეთ პარტიამ ეს გადაწყვეტილება მაგრამ ადამიანებს აქვთ უფლება შეიცვალონ პოზიციები ან კორექტირება გააკეთონ მისი კოალიციის პოზიცია ამ საკითხებში არის ძალიან კაფიო და ნათელი თუ ამაზე გნებავთ ვისაუბროთ ა ვეღარ ვისაუბრებ თვითონ დრო მოგვეწურა და ცოტა გულუნწყდება რომ დრო მოგვეწურა და კიდე არაერთ საკითხი მქონდა მაგრამ რაც ვიტოვებ იმედსაც სურვილსაც რომ ჩვენ თქვენთან თუ არა კოალიციის რომელიმე სხვა წევრთან შევეხებით რამდენიმე სხვა პრობლემას და სხვა საკითხებს რომელსაც ორი ჩემი სურვილი შეიძლება ვთქვა ჩემი სურვილი მართლა მოგვეწურა არა მართლა ორი წინადადებით მეც ვისურვებდი მეც ვისურვებდი ძალიან მალე თქვენი ეთერით საზოგადოება იგებდეს სიმართლეს მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, საინფორმაციო გადაცემას გულისხმობდე და დიალოგები და დებატები მართლა იყოს დიალოგები და დებატები. მართლა მინდა ვისურვო, რომ ჟურნალისტებმა, ისე როგორც პოლიტიკოსებმა, ჩვენ ჩვენი საქმე ვაკეთოთ. ჩვენ ვართ მონიტორები, მობრძანდით და იდებატებით. Ну იქნებით იმ სისტემის ნაწილი, რაც დღეს თქვენ დაადასტურეთ და კიდე ერთხელ სამწუხაროა ჩემს ესე. კი, ბატონ დავით, თქვენ დარჩით, თქვენი ხედვის ამარა, მე დარჩები ჩემ თვალსაც. დარჩით, დარჩით. ჩვენ სტუმარი იყო დავით უსუფაშვილი, პოლიტიკური კოალიციის ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი და რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, ხუთშაბათის ამბავი არ დაგავიწყდა. დიდი მადლობა.